ეს კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ადამიანი პოსტუმრად უმცროსი ფრიდონ სულაბერიძეა ჩვენთან მეუღლესთან თათია გულდედავასთან ერთად გესტუმრა და ისინი მარტო არ არიან მეგობრებო მოგბრძანდით დაბრძანდით აი მე რა სტუმარი შენ რა ქვია ძვირფასო შენ მიყურებს ესე გაოგნებული ვინ არის ეს კაცო მოგესალმებით მეგობრებო როგორ გიკითხოთ პირველში როგორ ბრძანდებით კარგად მადლობა სტუმრობისთვის გილოცავთ ხარებას მაოს და ასევე მადლობა ხარებულები ყოფილიყავით. ეს არის პატარა ფრიდონ სულაბერი. პატარა კიდე ერთი ფრიდონ სულაბერი. ხელი და გვარი. ეს არის უმცროსი სულაბერი. უსაყვარლესი. არაჩვეულებრივია. მოკლედ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. თქვენს გილოცავთ და დავიწყოთ პირველ რიგში როგორ ხართ? და რა ხდება თქვენს თავს? ნუ თავი რაღაც რო არის, რა ხდება, ეს გასაგებია. კი, თავი რაღაც ხდება თქვენს ცხოვრებაში. ე, ანუ მთელი ყურადღება ბავშვისკენ აქვს მიმართული და ასაკვირველია ჩვენი მოღვაწეობაც შრომითი, ანუ რასაც ვემსახურებით ქართულ ხელოვნებას, კულტურას, მაინც ვახერხებ, რომ ოჯახში ახლოს ვიყოთ პატარასთან ერთად. ე ბატონო, მოკლედ მარიამ პირველი შვილია თქვენს ოჯახში ხომ? პირველი. და აი როგორია თქვენი დილა? გვიანი დილა. აი როგორ იწყებთ? ახლა უკვე ბავშვთან ერთად. ჯერ გამით რა შვება ეგ არის საინტერესო. გამით როგორ ხართ და დილა როგორია? ერე გვიანი დილა. სრული ქაოსი, თქვენც და ამეც. არ გვაქვს საერთოდ ძილის მომენტები. პირადად მე რა თქმა უნდა, ფრიდონის აქტიურად არის ჩართული, მაგრამ ნუ ძილი ცოტა გვიჭირს ასე თუ ისე. დილას რეპეტიციაზე როგორ გვევარ თხოვნა, ჯერ თავისთავად ბავში გვაღვიძებს, ასე არ გჭირდება, არ მაღვიძარა არაფერი. ხანდახან არც ვერც იძინებ და ისედაც გაღვიძებული ხარ. არა, მე დაგამშვიდებთ, ჩემი შვილიც ამასაკში რო იყო, არ ეძინა ხოლმე. გაიზარდა და არც ახლა არ ძინავს. მაგრამ ანუ არავისაც ყველაფერი დავაგდება. ზოგადად ჩვენი მაყურებლისთვის რო მოუყვეთ, როგორ მოხდა თქვენი შეუღლება. შეუღლებამდე ამბებიც. იმიტომ რომ შეუღლება ხო ის არის ბოლო ეტაპო. ანამდე ხელის თხოვნა, შეყვარებულობა და ასე შემდეგ. ხო, კი. კი, მოდი მე მოყვები ამას. აა ძალიან დიდი ხნის წინ მოხდა ეს ყველაფერი. მე საკმაოდ პატარა ვიყავი და მახსოვს რომ ვესწრებოდი სხვადასხვა ანსამბლების კონცერტს, დედას და დედას დავყვებოდი ხოლმე და ერთი ასეთი დღე მახსენდება ანსამბლის თავის კონცერტია. ფრიდონი პირველად გამოდიოდა, 15 წლის იყო და პირველად შეასრულა ცეკვა რაჯული. ძალიან მომიხიბლე მისი საშემსრულებლო სტატობით და მომეწონა მაშინ. მერე უკვე ის ხდებოდა, რომ ხშირად დაემთხვა ჩვენი კონცერტები, მეც პარალელურად ცეკვავდი და ხშირად ემთხოვდით ხოლმე სხვადასხვა ღონისძიებებზე. აქედან გამომდინარე უკვე დამეგობრდით, დავახლოვდით, რა თქმა უნდა, ინტერნეტით მიშვეობით. აი, კადრები. მაყურებელი დედა ფოტოდონის კი ბატონო. მერე უკვე რა სილამაზე არა წელი იყო. ფრიდონი უკვე სტუდენტი იყო, მე ჯერ დამთავრებული კლასებში ვიყავი და კონტაქტობდით, რა თქმა უნდა, მთელი ეს პერიოდი, რომ დავახლოვდით და ვფიქრობ, რომ ამ ჩვენმა საერთო საქმემ განაპირობა ეს ყველაფერი. გვიყვარდა ერთმანეთი. ბავშვობა აბარა 15 წელი. ბავშვობიდან. ხო, ნახე თქვა. ბავშვობიდან გვიყვარდა ერთმანეთი და მე, ნუ უფრო აი სწავლას რომ მოვკიდეთ ხელი უკვე ორივე ერთად, მოგვიწია რაღაც პერიოდი ბაუზის. სხვა სხვა პროფესია. მაგრამ მაინც მოხდა საბოლოოდ ის. რაც უნდა. ხო, მარიამ, შენ რაღაც შეხედვა, რაღაცები გაინტერესებს ხოლმე პეპლებზე? ხო, არა, მაინტერესებდა ხო პეპლები. პეპლები მარიამის ეპარქია. და ჩვენ მე უშალო და ანუ როდესაც დაოჯახება ანუ შეყვარებული უ რა, ნუ მინდოდა რომ ყოლოდა და რაღაცა, მაგრამ სიტუაცია ისე იყო, რომ ანუ მე მაინც დაუბრუნდი ჩემ ძველ სიყვარულს, თათიას, რომელიც ანუ ძალიან მიყვარდა და ვფიქრობ, რომ დღეს ბედნიერი ვარ, ჩვენ ერთად შევქმნით ოჯახი. ნამდვილად. კი ბატონო, უფროსი მთავარი ფრიდონი რას ამბობდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით? ნუ თვითონ ეხა ხო არ ეგონა, რომ მე ცოლს მოვიყვანი და ოჯახდებოდი და ხო, ასე სერიოზულად ხა? ასე უკვე სერიოზულად და ну ჩვენ იაპონიაში მოგზაურობდით ასამბლთან ერთად, რუსთავთან ერთად და
მე უკვე გავანდე ჩემი საერთოდ, მეთქი უკვე ნენელა ისეთი ადამიანი შემიყვარდა რომ უნდა მოვიყვანოთ ცოლად. ახლა და მეც აქედან უკვე დავიწყე აქტუალურად, მაქსიმალურად ჩავერთე ჩემს მომავალ გეგმებზე, ისე ვთქვათ და ხელის თხოვნასაც შეეხება ჩემს მეგობართან ერთად ვიყავით, მაშინ პანდემია იყო, როგორც გახსოვთ. ათკაზზე მეტი სურპრიზი გაშლა არ შეიძლება რა ეყა ათკაზს. ან ქორწილი აი ესეთი არ ქონია ფიზიკურად. მასშტაბური არის. უბრალოდ აი ხელის თხოვნა ქონდა და მეტი სხვა არაფერი. აჰა, მეც მაგ პერიოდის, ანუ პანდემიის წვილების ის არის და ბავშვების წვილი. აა მე კიდე 15 წლიანი სტაჟი მაქვს და ისეთი დრო ვატარე ჩემ ქორწილში მე დავთონ რა იმაცა. არაფერში არ გავცული დიახ. ეგ ჩვენ ტრავმა გვაქვს, მაგას დაკავშირებით და ეგ შეგშურდა ეხლა რომ არა, არ შეგშურდეთ არა. ეკონომიური თვალსაზრისით მაგარ გამოვედით, მაგრამ ხალხი როგორი ახლა ხომ უნდა დაპატიჟო ყველა, მაგრამ ვერა რა, ანუ არ გამოვედა ეგ სიტუაცია. აუ, რა გამოვედა. მოდით, ანუ იდეაში ოჯახური ამბები გვაინტერესებს, იმიტომ რომ ნუ შემოქმედი ხალხის ოჯახური ამბები კიდე ცალკე საინტერესო თემაა რა, იმიტომ რომ არის პროფესიები, რომელიც ყველა პროფესიას რა თქმა უნდა უდიდეს პატივს ცემთ, მაგრამ არის პროფესიები, რომელიც განსაკუთრებულ ელემენტალურად ფიზიკურად დაღლას გულისხმობს რა. ყარი დომიარე პროფესიები, სადაც რა თქმა უნდა ინტელექტუალურად იღლება ადამიანი. ამას რა თქმა უნდა ის, მაგრამ აი თქვენ შემთხვევაში მე ოჯახში ვარ. ხელოვანი ადამიანის ეს ხელოვანი. როგორ არის გადანაწილებული აი ეგეთი რაღაცები, არ ვიცი, შიდა ამბები. ერთად ახლა მე უფრო ჩართული ვარ რეპეტიციების მხარეს, ანუ მუშაობ და ბავშვთან უფრო აი ესე ყოველდღიურად უფრო გვიან ნახულობ და დილას რა, იმიტომ რომ რეპეტიციებს ერთად მე ვატარებ, თათია მეხმარება ხოლმე ამ გარკვეული დღეები. და მინდა ვთქვა რომ თათი არის გმირი ოჯახში, რომელსაც 24 საათი შეუძლია აი ბავშვთან ერთად იყოს და მაქსიმალურად მოკლედ იყოს მასთან ერთად და მე ფიზიკურად ვერ ვახერხე. აი რაღაცა ვიკენდებზე შემიძლია ხოლმე რომ უფრო ძირთად ვიყო 24 საათი მასთან ერთად. აი როგორ ატარებ დღის განმავლობაში მე ისე მენატრება ხოლმე რომ აი 1 საათი თუ შემოვიდგინო 2 საათი აი ძალიან ბევრ ამას ნიშნავს ჩვენთვის რა. აი ვიკენდები ახსენე და როგორ ატარებთ ამ აი რა ვიცი რა თვალებით იყურება ტყუილა თვალებით. შემოეწონა რო ვისაინოთ გარეთ. აა უყვარს თვითონაც ძალიან ბუნებაში გასვლა და აი ვიკენდებზე შემოვიფარგლებით ხოლმე. ტრადიციით გაქვთ ხო? მთელი ოჯახი და ისე უფრო მე მქონდა მე ვასაინებ ხოლმე ბავშვ ძირითადად, როცა ფრიდონი არ არის. კი ბატონო, ფრიდონ სულაბერძის სახელობის აკადემიის შესახებ მოგვიყევით, იმიტომ რომ ეგ სახელი და გვარი ქართულ ფოლკლორში და ქართულ ცეკვის ხელოვნებაში კიდე ცალკე სახელი და გვარია. მე ხოჩურს პლეხანოველი ვარ, აღმაშენებელზე უფრო ეს პლეხანოვის მოძველის და ხშირად ხედავდი ხოლმე ბატონ ფრიდონს და სურო ხედავდი, ნუ ხო ვიცოდით ახლა ყველამ და მისი ცნობილი გასმა და აღარ ჩამოყვები ამ ყველაფერს და ისეთი მკაცრი მეგობრებს შეხორვა რომ მეშინო და ხაცმერები ხშირად ხდებოდი ესე რა. ხო ხეიქ მასხუსგებლობაც არის. ყოველას ეგეთი მიდგომა ქონდა, რომ აი ფრიდონი მკაცრია და ჩვენ ასამში მაგის გამო ვერ მოვალთ. ქონდათ ეგეთი დამოკიდებულება და ეს რეალობას ექმნებოდა. უბრალოდ ახლა ჩვენ ჩაგვევარდა მომენტი ხელში, რომ ნუცუბიძეზე მესამე მიკროში გავხსენით ფრიდონ სულაბერძის ეკვის აკადემია. ეს პროექტი გამართლდა უშუალოდ და ჩვენ გეგმავთ, რომ ფართო მასშტაბურად მოუკიდოთ ამს და მარკეტილში გავხსნათ სექტემბრიდან. ფილიალი. მხოლოდ ცეკვა ამ შემთხვევაში. მხოლოდ ცეკვა არის, ვიცით რა არის, ანუ მხოლოდ ცეკვის მიმართულება არის ბალეტი, ტანვარჯიში, ქართული ცეკვა. ხო, აი, მაინტერესებს. და ასევე მუსიკალური გვექნება სექტემბრიდან, იქნება ქართული ხალხური სიმღერა. აი, ეს მაინტერესებს. საკრავებსაც იწყებს. სიმღერაზე როგორ წამოვიდა. ჩვეულებრივი პროფესიონალი მუსიკოსი ხვიჩა ხვთისიაშვილი, ეხლა უკვე დღეები შეუსრულდება, რაც უკვე ჩვენთან ერთად არის. სექტემბრიდან კახა დაიწყებს შაქიშვილი ჩვენთან ერთად მუშაობას და აგვისტო სექტემბრიდან უფრო დაიწყებთ ანუ მუშაობას ვარკეთილის ფილიალში. ჩვენ სხვადასხვა ფილიალებიც გვაქვს, ანუ დიდი ღომში და მაგრამ ეს არის უშუალოდ აკადემია. ის არის სულაბერძის სახელობის სტუდიები და აკადემიასაც შეეხება, ხო? ყოველთვის ქონდა ეს იდეა, რომ ამაჩემს უნდა ქონოდა რაღაცა აკადემიური სახლი, სადაც თვითონ მივა და იქნება ხელოვნების აკადემია. და ეს პროექტი გამართლდა.
Ibatsonom. Kido upro dit zarmatebas usulveb am proektze kido beur filials, imitom ro ხისხალობით 6 საქმე ძალიან გიყვარს და ბავშვებიც ბევრი ბევრი არის კიდე ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი და ძვირფასი სტუმარი დიდხანს რო აღარ არ ვალოდი და შევალოდინოთ იმიტომ რომ შევაცხოთ ხოთ მინდა აუცილებლად მარია ბავშვო მე სიამოვნები ხოთ მინდა ისე ვერ გაგიშვებთ ამ შანსს არ გაუშვებთ ხელიდან რომ ისე დაგემშვიდობოთ რომ თქვენ ცეკვა ვერ ნახოთ ჩვენ და ჩვენ მამაყურებელმა